სახელითა მამისათა დაძისათა სულისა წმინდისა ჩვენთანაც მეთი. დღეს ჩვენ ტაძრის დღესასწაულს აღნიშნავთ ამ მონასტრის. ლომისის წმინდა გიორგის დღესასწაულია დღეს და განსაკუთრებულად აღნიშნავთ ამ დღეს ამ მონასტერში, რადგან სწორედ წმინდა გიორგის მფარველობა არის ამ მონასტერზე და ჩვენ ეპარქიაში სულ გიორგები არიან მამები თითქმის. ეხლა რომ დავთვალეთ, მეუფე გიორგი მოვიდა კიდე. ხო და იმდენი გიორგი დაგროვდა, რომ ღვთისწყალობით და საქართველოში ზოგადად ზუსტად ასეთი თანაფარდობით არის სახელებშიც. ესე იგი, აი ასეთი უმრავლესობა აქვს სახელ გიორგის საქართველოში და ღმერთმა აბრავლოს ჩვენი, ესე იგი, ქართველები, ღმერთმა აბრავლოს გიორგები და ღმერთმა აბრავლოს ყველა სახელის მქონე ჩვენი ქვეყნის მოქალაქე მართლმადიდებელი ქრისტიანი და სხვაებიც, რომლებსაც ღმერთმა მისცოს მადლი, რომ მობრუნდე ქრისტესკენ და სიკეთე ნახონ უფალში. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ როდესაც ვამბობთ აი სიყვარულზე, ადამიანის სიყვარულზე, ესე იგი მოყვასის სიყვარულზე, აი ეს მოყვასის სიყვარული არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ის, რომ შენ უნდა გინდოდეს სასუფეველში დამკვიდრება ყოველი ადამიანისა. და ამის გამო ეს არის სიყვარულის უმაღლესი გამოვლინება, როცა შენ გინდა, რომ ყოველი ადამიანი შენს გარშემო თუ სხვაგან ყველა ადამიანი რომ სასუფეველისკენ მიილტოდეს და რომ დაიმკვიდროს სასუფეველი. ამის გამო ჩვენ ვქადაგებთ და უფალმა დაავალა მოციქულებს წადით და მოიმოწაფეთ ყოველი ქვეყანა სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმინდისათა. აი ეს კურთხევა აღესრულება ჩვენს ეკლესიაში და აღესრულება ზოგადად იმისთვის შეიქმნა ეკლესია, რომ ეს კურთხევა აღესრულოს და მოციქულებისგან ეს კურთხევა ყველა ქრისტიანზე გადმოვიდა, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებული ვართ ყველა ადამიანს ჭეშმარიტება ვაცნობოთ და ვაცნობოთ ის ჭეშმარიტება, რომელიც მას დაამკვიდრებს სასუფეველში ცათა. და წმინდა გიორგი ამისთვის ეწამა სწორედ, რომ ადამიანები, რომლებიც არ იყვნენ ქრისტიანები და რომლებსაც არ ჰქონდათ ხედვა ჭეშმარიტი ნათლისა, რომ ეს ნათელი დაენახათ, რომ უძლურებაში არის სიძლიერე, რომ წმინდა გიორგი ეწამა უამრავი ადამიანი იყო მის წინააღმდეგ, ხელისუფლება, ყველა, მაგრამ მან ფაქტიურად ამ ერთმა კაცმა დაანახა ყველას, რომ ჭეშმარიტება არის ქრისტეში. და თქვენ გახსოვთ ალბათ, მან საკერპოში, მას შემდეგ რაც ბორბალზე გააკრეს და უკვე არავის აღარ ეგონა, რომ ის ცოცხალია, საკერპოში მივიდა და ესე იგი გამოეცხადა ყველა იყოფ იმპერატორს და სხვებს, ვინც იქ იყვნენ უმაღლესი ესე თანამდებობის პირები და როდესაც დაინახეს შეცბუნდნენ და თან გაუკვირდათ ვინ არისო ესო და მან უპასუხა ეს მე ვარ გიორგი, თქვენ რომ აწამეთო. და აი სწორედ მე უთხრეს რომ მიდიოდა თუ ასეთი მაგარი ხარ და თუ შენ მტრით დადგომა შეგიძლიაო, მაშინ მოდიო აღადგინე და შენი ღმერთი თუ ასეთი ძლიერი რომ მტრებს აღადგენსო, მაშინ აგერ არისო მოგვიო, რომელიც 300 წლის დამარხული იყო იმ ტაძარში და იმ ტაძრის მსახური, კერპსახური. და აღადგინე ეს კდრეთითო, თუ ასეთი მაგარია შენი ღმერთიო და ილოცა წმინდა გიორგი მთხოვა უფალს და უფალმა შეუსრულა ეს ლოცვავედრება, სწორედ იმისთვის, რომ ხალხი მოქცეულიყო და არა იმისთვის, რომ განდიდებულიყო წმინდა გიორგი. წმინდა გიორგი უფლის დიდებით განდიდა ყველა ქრისტიანი უფლის დიდებით არის განდიდებული და ყველას, ვისაც უფლის ერთგულება სურს და უფალთან ერთობაში არის, ის უფლისაგან განდიდება სასუფეველში ცათა, დამკვიდრდება და სიკეთე და მშვიდობა არ მოაკლდება. და ადამიანები, რომლებიც დღეს ამას ვერ ხვდებიან, სწორედ მათთვის არის ეს ეკლესიური ქადაგება და სწორედ მათთვის ქადაგებ. ჩვენ
ზოგჯერ ზოგი მოდის ტაძარში და ტაძარში არ არის ზოგჯერ მოდის ესე იგი დღესასწაულის აღსანიშნავად და მარტო ჭამას ბაზე ფიქრობს და არა იმაზე რომ უფლის წინაშე წარდგება და უფალი არის ყველაფრის მომცემი, სიცოცხლის მომცემით და საზრდელის მომცემით და ყველაფრის. ზოგი საერთოდ არც ტაძარში არ მოდის და არც თვლის რომ საჭირო არის და ზოგი პირიქით ღვთის საწინად და ღვთის გმობ ცოდვებს აკანონებს და დღეს ფაქტიურად ამ ვითარებაში ვართ, როდესაც ჩვენ გვაიძულებენ კანონის ძალით გვაიძულებენ კონსტიტუცია და 1000 რაღაცას იგონებენ იმისათვის რომ ესე იგი რაღაც ცოდვა დაკანონდეს საქართველოში და ადამიანები რომლებიც ამბობენ რომ ცოდვა არის მომაკვდინებელი და ადამიანს სასუფეველს კი არა ჯოჯოხეთს დაუმკვიდრებს ჩვენ ამაზე რომ საუბრობთ სასაცილო დარყოფნით და ან კიდე ესეთი აღვირახსნილი აგრესიით პასუხობენ ახლა უყურებთ ეთერებში როგორ ირჯებიან მებრძოლი უღმერთოთა კავშირების წევრები და რა დონეზე არიან შეპყრობილი ბოროტით რომ თავისთვის ვერ ხედავენ გამოსავალს აი სიკეთეში და უფალში და გონიათ რომ სიკეთე არის ასე იგი აი ასეთი ნუ კაცის კაცზე გათხოვება, ქალის ქალზე გათხოვება და ამათი უფლებების დაცვა თითქოს ეს იყოს სოდომური ცოდვა, თითქოს იყოს ღირებულება, რომლისთვისაც უნდა ვიბრძოლოთ. და ჩვენ ვიცით ბიბლიაში, რომ სოდომური ცოდვა იყო მიზეზი იმისა, რომ მთელი ოლქი განადგურდა. ეხლა სოდომსა და გომორს ვამბობთ, მაგრამ ეს იყო მთავარი ქალაქები, სოდომი და გომორი იყო იმ ტერიტორიაზე მთავარი ქალაქები და უამრავი კიდე სოფელი და აი ვინც ამ ყველაფერს მისდევდა, ის ყველა დაიწვა ჯერ და მერე უკვე ეს მარილიანი ზღვა მოვიდა იმ ადგილზე, დღეს არის ეს მკვდარი ზღვა, რომელიც არსებობს დღეს იმ ადგილას, სადაც იყვნენ აი სწორედ ეს ადამიანები და ჩვენ ბიბლიაში რომ ვკითხულობთ დიდი უბედურება იყო ის სამი ანგელოზი რომ გამოეცხადა ა ブラ ამს და რომ ისდენ ის სამების სახეა ხო აი ა ブラ ამს რომ გამოეცხადენ მამრეს ხესთან ძველ აღთქმაში ვკითხულობთ დაბადებაში ისე კარგი იქნება რომ წავიკითხოთ ხოლმე ეს ყველაფერი და ვიცოდეთ და აი ეს სამი ანგელოზი მათ უმასპინძლა ა ブラ ამმა ძალიან ისეთი დიდი სტუმართმოყვარეობით და ეამათ მათ მისი ეს მასპინძლობა და მასთან ესე იგი მას აუწყეს რომ აი მიდიოდნენ ახლა ღმერთამდე ავიდაო ხმაო რომ ამ ქალაქის მაცხოვრებელი ძალიან ბინძური ცხოვრებით ცხოვრობენ და უნდა აღგავოთო პირისაგან მიწისაო ხო და ა ブラ ამს შეეცოდა და უთხრა იქ ახლა 50 კაცი მაინც ხო შეიძლება რომ იყოსო მართალიო და ამ დროს მაინც დაღუპავო იმათო უფალმა უთხრა აი ამ სამების სახით რომ არაო შემდეგ 40 რო იყოსო არც მაშინ 30 რო იყოსო მაშინაც არ გავკადნიერდებიო და 20 რო იყოსო მართალიო არც მაშინო და კიდევ ერთხელ გეტყვი და მეც აღარაფერს აღარ ვიტყვი და 10 რო იყოსო მაშინ რას იზა მაშინ დაღუპავო და არც მაშინ არ დაღუპავო და რომ მივიდნენ ეს ანგელოზები იქ სოდომში მათ დახვდათ ლოტი ანუ ესე ა ブラ ამის ძმისშვილი და იმან მიიპატიჟა თავისთან სახში არ წახვიდეო ქალაქში იცოდა რა უბედურებას ტრიალობდა იქ და არა ჩვენ გვინდა შუა ქალაქში დავიძინოთო იქა ქალაქის შუაშიო და არაო მოდითო ჩემთან და ნუ ბოლოს დაითანხმა და შევიდნენ მასთან და მე მთელი ქალაქი მოადგა მოგვეციე ხალხიო ჩვენო რომ ესე იგი ასეთ სოდომური ცოდვით უნდა დაცემულიყონ მათთან პირდაპირ და მოგვეციო იქამდე მიიყვანეს ლოტი რომ ჩემ ორ შვილსო ესე იგი რომლებსაც არ გაკარებია ქალწულები არიან არავინ არ გაკარებიაო იმათ მოგცემთო და ეს ჩემი სტუმრები არიან ამათ დაანებეთ თავიო არა გინდა თუ არა ესენი მოგვეციო და შემდეგ ანგელოზი შევიდა სახლში დაახშო კარები და სიბრმავე დაემართა იმა და უნდა თავდასხმა ამათზე
მაგრამ ვეღარ გააკვლიე სად იყო შესასვლელი, სად იყო გამოსასვლელი, ნუ ვეღარ დაინახეს სად მიდიოდნენ და ესე დაიფანტნენ ეს სოდომისა და სოდომის ეს აღვირახსნილი მოსახლეობა და უამრავი ყოლა ფაქტიურად მთელი ქალაქი იქ იყო და ამტროვდნენ კარებს ფაქტიურად, თუმცა მერე უკვე ვეღარ მიაგნეს ვერც კარებს და ვერც გასასვლელს და ვერც შემოსასვლელს. და მერე უკვე უთხრა უფალმა რომ ეხლა თქვენ და სხვათა შორის ისა ამ შვილებს ამ გოგოებს ყავდა თავიანთი საქმროები და რო უთხრეს ეხლა ასეთი ამბავი მოხდება დაიწება ეს ქალაქი და გამოყევით და წამოდით ქალაქიდან სასაცილოდ აიგდეს და არ წამოყვან და ნუ ბოლოს უკვე ასე ხელში ჩაკიდეს და გაიყვანეს ეს ლოტი და თავისი ოჯახი ქალაქიდან და უკვე შეუძლებელი იყო იქ რამის დაყოვნება 10 კაცი კი არა რამდენიმე ადამიანი მოიძებნა მხოლოდ ოჯახში და ანუ ესე თითო ლოტი მისი მეუღლე ესე იგი ორი შვილი ხო მეტი არც არავის და წავიდნენ და თაში დაიმალეთო და ამან უთხრა რომ თამდე ვერ მივაღწევთო და თან გვეშინია თაშიო ცოტა ესეთი ვითარებაო და ვითომ გვეშინია რისი გეშინია აქედან გაგიყვანა უფალმა და ანუ უგუნურია ადამიანი რა ფიქრობს რომ ეხლა იქ თაში რო ავიდე ეუბნება რომ წადი თაში დაიმალეო ეს ეუბნება მეშინია იქ რო ავიდე რამე ხიფათი არ შემეთხვესო და ესე იგი ქალაქი ნახეს ცოღარი, პატარა ქალაქი იყო, რომელიც აი აქ გავჩერდებითო, კარგიო თქვენ რახან უფალმა ინებაო, თქვენი გადარჩენაო, ამ ქალაქში იყავითო და ცოლი მიბრუნდა უკან ამ ლოტისა და მარილის სვეტად იქცა. ხოლო ეს რა ქვია, ლოტი და თავის ორი ქალიშვილი ამ ცოღარში გაჩერდნენ, მაგრამ რო შეხედეს იმხელა უბედურება წამოვიდა ეს გოგირდის წვიმა ცეცხლი ამ ქალაქებზე რომ ასე შეშინებულებმა იფიქრეს აქ რამე არ მოგვივიდესო ეხლა ისევ ხიფათი ამ ქალაქში გძეს და გაიქცება ის თაში ხო და ასეთი ადამიანი ესეთი უგუნურია რა უფალი რომ ეუბნება ასე გააკეთე თავისებურად ფიქრობს რომ აი ასე უფრო უსაფრთხოდ ვიქნები აი ესე უფრო ჩემთვის ესე იგი უფრო სწორი იქნება და ასე შემდეგ და როცა შეხედავ ამას ყველაფერს და შეხედავ დღეს საქართველოში რაც ხდება ხო ახლა მოსახლეობის 99% ცდილობს რომ დაიცვას თავი აი ამ სოდომური ცოდვისგან და ამ პროპაგანდისგან და აქ ესე იგი მთელი გაერთიანებულია მთელი სოფლიოს ესე იგი რაღაც ძალაუფლების მქონე პირები და ესე იგი აქ სოდომისტი პარტიები რომლებმაც ხელი მოაწერეს რომ ეს სოდომური ცოდვა არის ესე იგი ადამიანის უფლება და ნუ ამის შემდეგ უკვე ფაქტიურად დღეს თუ ხალხმა არ იმძლავრა არავინ მათი დამცველი არ არის და ის პარტიები რომლებიც ეცდებიან რომ ხალხის ხარჯზე იყვნენ თავისთავად ისინი არიან ის ხალხი ვისაც უნდა განვითარება ქვეყნისა და ვინც ამას ებრძვის ის თავისთავად ესე ჩანს რომ მათ წინააღმდეგობაში არიან ისინი და ამიტომ ეკლესია მოუწოდებს ყველას ვინც კი სადმე რამეს აკეთებს ძალაუფლების მქონეა და ასე შემდეგ რომ ფრთხილად იყვნენ იმიტომ რომ სოდომი და გომორი არ არის იმდროინდელი მოვლენა არამედ ეს არის ზოგადად ღმერთის მიერ აღსრულებული სამსჯავრო და ამიტომ ეს სამსჯავრო არ არის ერთჯერადი მაშინ როგორც უფალი ამბობს რომ ისა გოდოლი რომ დაეცაო 17 კაცი რომ გაისრისაო და იმის ქვეშ მოყვაო იმაში არის ახალ აღთქმაში ამ ნანგრევებში რომ მოყვაო ისინი კი არ არიანო მხოლოდ დამნაშავენიო არამედ ისინი არიან სახე იმათიო ვინც ამ დანაშაულს ჩადისო და აი ანუ ცოდვის გამო მოყვა იმაში ამიტომ ყველა იყავითო ფრთხილადო რომ ცოდვას ჩადიხართო ეხლა ცოდვა არის და ცოდვა ეხლა ადამიანი ცოდვის გარეშე რო არ ცხოვრობდეს შეუძლებელია მაგრამ იმიტომ კი არა რომ მას ესე იგი აუცილებლობა აქვს იმიტომ რომ დაცემული ადამიანის ბუნება და ამიტომ არის რომ მას ესე იგი არ შეუძლია ამ დაცემული ბუნებით რაღაცა არ მიიდრიკოს რაღაცა უკეთურზე ან ცუდზე მაგრამ უფალმა ეკლესია სწორედ ამიტომ შექმნა რომ ადამიანი რომელიც ცოდვაში ჩავარდა მოინანია იმას მისცეს საშუალება გამოსავლისა და ეს გამოსავალი მოქმედებს ყოველთვის ყველა ადამიანზე და
თუ შენ ცოდვას აკანონებ, იქ უკვე ღვთისგმობა არის, ეს არ არის ის, რომ თქვა შენ შეცოდე და რაღაცა გინდა გამოსწორდე და შეთხო უფალს და გამოსწორდები. არამედ როდესაც ცოდვას აკანონებ, როცა ცოდვისთვის იბრძვი, როცა ცოდვის გაძლიერებისთვის იბრძვი, შენ ამ შემთხვევაში გმობ სულიწმინდას. და სულიწმინდის გმობელს არ მიეტევება არც ამ ქვეყნად, არც იმ ქვეყნად ამბობს უფალი. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ და წმინდა გიორგის მიუყვეთ, თუნდაც აი ესე ამა ქვეყნის ესე იგი ძლიერნი შეიძლება ისე გაგიჟდნენ და გათახსირდნენ, რომ შეუტიონ აი ჭეშმარიტების დამცველებს და იმ ადამიანებს, ვისაც სურს რომ ცოდვისგან გარკვეულწილად, ყოველ შემთხვევაში ცოდვა არ იყოს კანონით დაკანონებული. ამას ებრძვიან და ამ ადამიანებს თუ დაუწყეს ბრძოლა, ეს თავისთავად როგორც ჩანს, ეს მოხდება, არ ვიცი საქართველოში როგორ მოხდება, არის ასეთი სიტყვაც ნათქვამი წინასწარმეტყველების მიერ, რომ საქართველოში გარკვეულწილად წაიბრძოლებს ბოროტიო, მაგრამ ვერ დამკვიდრდებაო და ნეტავ რომ ასე იყოს და ვილოცოთ რომ ეს ასე გამოვიდეს. და ჩვენ დღეს ხალხი ვართ უფლის მხარეზე, მე ვიცი საქართველოს უამრავი ადამიანი ყავს აი ესეთ თავგანწირული და გულანთებული ადამიანი, რომელსაც შეიძლება ყოველდღიურ ცხოვრებაში რაღაცები ეშლება, მაგრამ როცა ღირებულებითი საკითხი დგება, როცა არჩევანი უნდა გააკეთოს სიკეთესა და ბოროტებას შორის, ამ შემთხვევაში უკვე სხვა გზა არ არის და უნდა დადგეს ერთად და ეს ერთობა მე ვფიქრობ შედგება და არ დაუშვებთ იმას, რომ საქართველოში დაკანონება მოხდეს. და მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებასაც აქვს იმდენი გონიერება, რომ ეს საკითხი სწორედ ხალხის მხარეზე გადაწყვიტოს და საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა გავარჩიოთ, ვინ არის სოდომისა და გომორის მომხრე და ვინ არის უფლის მხარეს. და ეს ისე ხდება ყოველდღიურობა, ამას პირდაპირ გვიყენებს კითხვა და პასუხი ყველამ უნდა გასცეს და ამ პასუხის გაცემის დროს გაირკვევა, ვინ არის თხა და ვინ არის ცხვარი. ვინც თხასავით შქებით აწვება ბოროტებას და ვინც ცხვარივით მიყვება უფალს. აი ეს არის და უფალმა თქვა, ცხვარისთვის აქვს მას სასუფეველი ცათა და თხებისთვის რქებს მოუმტრევს და ჩაყრის ჯეჯოხეთში. ასე რომ ეს არჩევანია და ღვთისწყალობით უნდა გავარჩიოთ სულ ყველამ. შენდობას თხოვთ მეუფე თქვენ განსაკუთრებით, რომ ცოტა გამიგრძელდა სიტყვა, თუმცა ახლა სათქმელი იყო რაღაცანი, ამიტომ ესე იგი ვთქვი ამდენი რამ და მე მინდა მადლობა გადაუხადო მეუფე გიორგის, რომელიც წმინდა გიორგის დღესასწაულზე ჩვენთან მობრძანდა და ერთი რამეც აუცილებლად უნდა ვთქვათ, ჩვენ დღეს შევიკრიბეთ, ეკლესიამ ერთად გადავწყვიტეთ ამ დღეს უწმიდესის სახელზე ჩავატაროთ ეს დღევანდელი დღე, ანუ ლომისობა, რომ მისთვის ჯანმრთელობა და სიკეთე და კეთილდღეობა ყოფილიყოს და მერთვა გააძლიეროს ჩვენი პატრიარქი. და მე მინდა ვთხოვო მეუფე გიორგის რამდენიმე სიტყვით მოგმართოთ. თხოვთ. დიდება უფალს, დიდი მადლობა დღევანდელი წირვისათვის და მადლობა მეუფეო ასეთი კარგი დარიგებისათვის საღვთისმეტყველო არსით. გიორგიზე იყო ლაპარაკი და მართლაც საქართველოში ესე იგი გიორგი მე მგონია პირველ ადგილზეა სახელებში საქართველოში მამაკაცებს შორის. ამდენი გიორგი სხვა სახელი არაა. და იგი მეუფემ წინვალებს ანამე არაფერს ვერ დავამატებ, ხოლო ორ სამ წინადადებას ვიტყვი მოლოცვის სახით, მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, წმინდა გიორგის მადლი შეგვეწიოს. და თქვენ იცით, რომ წმინდა გიორგის ბიოგრაფია იგი კაპადოკიიდან იყო და ნათესაობდა წმინდა ნინოს. წმინდა ნინოს კაპადოკიიდან იყო. იქ ქართველები ცხოვრობდნენ. და ასე მიტყვი ეწოდა გული წმინდა ნინოს და წამოვიდა, რომ ქართული სისხლი და სული ჰქონდა. და წმინდა გიორგიც ნათესავი იყო
ასე გამოდის ისტორიკოსებიდან ნინოსი. და არ დავამატებ წინვალეთ თქვა მეუფემ წმინდა გიორგი უდიდესი ჯერ წმინდანობა რომ მიიღო ადამიანმა მასე იოლად არ არის წმინდანობის მიღება და განსაკუთრებით იმ დროს როცა რომ 303 წელი იყო დევნა იყო ხოცავდნენ ხალხს იღუპებოდა ახალგაზრდობა და წმინდა გიორგიმ შეინარჩუნა ეს თავისი სახელი და რომ გამოიძახეს იმან არ უარყო ქრისტიანობა და აწამეს საწყალი რამოდენიმეჯერ და გარდაიცვალა და მითო ამხელა მარტო ჩვენ კი არა მსოფლიოში მართლმადიდებლები კი არა სხვებიც ლოცვა ეს იმხელა სახელის არის წმინდა გიორგი რომ იგი ბწყინავს მსოფლიოში თავისი წმინდანობით შეგვეციოს მისი მადლი, დაგვიფაროს და შვიდობა და ჯანმრთელობა მოგცეს ღმერთი. და ორი სიტყვა კიდევ. საქართველოში სახელები ვაურიეს მე ამ რევოლუციის მე ზოგს არ ველოდი დაათქვეს, ზოგს ბუთხუზა დაათქვეს, ზოგს აწიკმარა დაათქვეს. ბიჭო, სახელი უნდა დაათქვა, სახელი დიდი მნიშვნელობა აქვს. რა აწიკმარეობა და რა არ ველოდა გელოდება, კაცო. მიულერი ადოლფი. ხო, რასხა უბედურობას ათქვამე, ბიჭო. სახელი დიდი მნიშვნელობა აქვს და ის უკვე რომ მოინათლება რა. ის წმინდანია მის სახელზე და მადლი ლოცულობს ის იმაზე. ეს ახლაც გასასწორებელია. ბიჭო, უწინ ბიბლიაში შეიხედავდა კაცი და ათქვამდა სახელს. მამაჩემს პორფირე ეთქვა, პორფირე წმინდანია. მამამის აბაკუმი იყო წინასწარმეტყველია, კაცო. ხედავ სადაა თქვა ბიჭო შენ არ ველოდას და იმას რო ათქვა მაწიგმარას და იმას ვინ დაგიცავს ერთი მითხარი ეს გასასწორებელია რა მინდა ვიტოვარ არეული აწიგმარეობაზე და არ ველოდებზე და იმაზე დაგლოცოთ და გაგახაროთ ღმერთმა მადლობა მეუფო შეგენაცვალე თქვენი სიტყვისათვის და შვიდობისათვის მე მინდა განსაკუთრებით მიულოც ეს დღესასწაული ამ სოფლის მკვიდრებს ბატონობას თავისი ოჯახით მადლობა ამ ტაძრისთვის და ყველა იმ ადამიანს ვინც ეხმარებოდა და მერთვა დალოცოს მერთვა გაგაძლიეროს შენი ოჯახით შენი შვილებით შენი კეთილის ხალხით ამ მოსახლეობით ყველა ვინც მოვიდა ჩვენთან ერთად აღნიშნა ეს დღესასწაული ყველას დაგლოცავდა მერთვა მშვიდობას იკეთე და სიხარული მოგცე ჩვენთან არს ღმერთი მე მინდა კიდევ ორი სიტყვა დავამატო ბატონი ვოვა მინდა დავლოცო რომელმაც ღვაწლი გამოიღო და ეს ასეთი მონასტერი აჩუქა საქართველოს დიდება უფალს ვოვა ბატონო შვიდობა მოგცეთ თქვენ ოჯახს ღმერთმა მადლობა დიდი ყველაფრისათვის აი აქ მობრძანდა დღევანდელი დღისათვის უკვე და დამკვიდრება ამ მონასტერში წმინდა გიორგის წმინდა ნაწილი აი აქ დევს და მე ყველა ემთხვიეთ ეს არის ხელის ნაწილი წმინდა გიორგისა და ამ მონასტერში იქნება ეს წმინდა ნაწილი სამარაჯამოდ აქ დარჩება მერთვა დაგლოცავ ჩვენთან არს ღმერთი ამინ